say hello to my little friend. Look. კარგი დროები მოდის. Okay. I think it should be good. გავაგზავნოთ ასე კარგად. მოდი მაგაზე არ გვინდა. მე ვარ nice NMF. Nicest mother. საქართველოს გავაჩუს. Best country, Georgia! Let's go, man! Oh, what's up? What's up? ჩემ ქართველს მარჯოს პაულესა. Stand-up დავიწყებთ. Tony Montana, man. Say hello to my little friend. Wow. Right here, man. Bro, that's exactly the dog. It's right here, man. Right now. I need that dog. Aha. What's the name of the dog? His name is Dudu. Dudu. ქართველი აქტორი რო იყო? ბარტყლი და ბურტყლი. Look at this guy. Special guest. როგორი ძაღლია ეს ვარ? ვინ იყო ქართველი ძაღლია? როგორი ძაღლია, იცი რო ყებს რა ესე რა. ბიჭო, ეს არის პუდელი, toy poodle. Toy poodle, თოჯინა პუდელი, toy poodle. მაგარი მასტი. ჯერ სახლიდან გასულიც არ არის. აცრებს უკეთებ და ხო მაგარი მასტი. როდატრები მე იძახი პუდელი მინდაო? შეხედე, ისა თეთრი რო აქვს იმაზე. Very cute. Look at the white part. Yo, we are live. Welcome. Episode 20. Da es არის დიდი celebration. გილოცავთ მებო. Musketeers. Nostalgic freak nostalgio. George Adamia in Florida. Romi Larnaxewari. New York, baby. Kartvelians. Fight hop. როგორ ხართ? რა შვებით? მძგმელო. What's good? Can't complain. ყველაფერი კარგი. ამერიკული ახალწელი იქნება ახლა ამ ხუთშაბათს. კარგი დროები მოდის. მე მიფრინავ, დალაში მიფრინავ, რომ ვინახო დედა და დაიკო. და ყველაფერი ნორმალურად არის ბატონო. 2020 წელი დაიხურა, დაკეტა UFC-მ. ყველასთვის შეიძლება რაღაც ნეგატიური წელი და ცუდად დაამახსოდეთ 2020, მაგრამ UFC-სთვის იყო ძალიან მაგარი წელი და ჩვენც მაგიტომ ვართ აქ. ჩვენთვისაც მაგარი იყო, იმიტომ რომ ჩვენი დაბადების დღე არის. Our birthday fight hop დაიბადა 2020 წელში და ჩვენ ყავს ახალი მსმენელი მიხაელ ჯიოშვილი გერმანიაში არის. სამანტყოფოში იწვა და იმედი მაქვს რომ კარგად არის, ჯამრთელად არის გამოკეთა. და მოდი მიხაელის მიშას კომენტით დავიწყოთ, იმიტომ რომ საინტერესო და კაი დასაწყისი თემა ვაი გაშვებაჩი. დაანგრია სახლი. ოდია. Okay. ხო და გვეკითხება მიშა რომ რა პროფესიების ხართ? რომელ ქვეყნებში ხართ? ერთმანეთის ვინ ხართ? და როდის და საიდან გაჩნდა ეს პოდკასტი? სამწუხაროდ სულ ძველ პოდკასტებს ვერ ვნახულობ, არ ვიცი რატომ ვერ პოულობ. ერთი-ორი სიტყვით გითხარ, გვიპასუხეთ ამაზეო და first of all ჩვენი პოდკასტი არის ყველა პოდკასტ სტრიმერზე დევს, Spotify, Apple Podcast და Google Podcast და სადაც პოდკასტები დევს ყველგან არის. ერთი სიტყვით ყველა ვართ ექსპატები, ანუ საქართველოში არც ერთი არ ვცხოვრობ. მე ვცხოვრობ ჩინეთში, პეკინში. რომი არის ამერიკაში, New Yorkში და George Adamia არის Brooklyn. Don't forget, don't forget to say Brooklyn. You gotta say my borough, man. It's not just New York. Queens is New York, Bronx is New York. I'm Brooklyn. Can't just say New York. You get killed for that. რომელი რეპერიდან არის Brooklyn-ი? Wu-Tang ხო არის? Wu-Tang. მოკლედ ეს რომი არის სანზონაში. Wu-Tang, Notorious. სანზონაში არის რომი და ფლორიდაში არის George Adamia. ფლორიდა, მე, Donald Trump, Kid Rock, კიდე ვინ არის ფლორიდაში აგერ? Celine Dion კიდე არის აქ. და ჩვენ აგერ ვართ
ფლორიდაში მე ვარ პროფესიონალი ტრენორი და მარშალ არტისტი და მთელი ცხოვრება ვარ martial arts-ში, muay thai-ში, kickbox-ში და ბოლო 10 წელიწადი ფლორიდაში ვარ და როგორ გითხრა, მთელი ცხოვრება ბოლო 10 წელიწადი მივეხციე იმაში martial arts-ში და სპორტში და ბევრი რაღაცა გამიკეთებია უკვე MMA-ში და სპორტში და წვრა კიდევ ვაგზელებ ყავისფერი კამარი მაქვს ჯუჯიცუში და კრუ მასწავლებელი ვარ muay thai-ში და ამას ვაკეთებ ყოველ დღე რამე ამაში ვარ შერეული და შენი დარბაზი არის ხო ეგ? ყველოს დროშა აგერ თუ ხედავთ და პატარა დარბაზი არის ჩემი პირველი დარბაზი არის მე სხვებისთვის ბევრისთვის მუშაობია და გამიკეთებია ბიზნესი და ყველაფერი გამიკეთებია სხვებისთვის და მაგრამ 2020 წელიწადი ჩემთვის კაი წელიწადი იყო იმიტომ რომ მე ეს დარბაზი გავხსენი ამ წელიწადის როდესაც დაიწყო რა მაგრამ მაინც გავაგზელე ყველაფერი კოვიდი რო იყო ყველაფერი თქვენად გავაკეთე და კიდევ დგავარ და კარგად მიდის საქმე და კიდე იმედი არის რომ კიდე ამ ახალ წელიწადს კიდე გავაგზელოთ ასე კარგად საქმე და როგორ გითხრა ჩემ I'm living my dream. როგორ იქნება ეს ქართულად? შენ ოცნებაში ცხოვრობ რა. ოცნებებს იხთენს. რომი? შენ ვინ ხარ და სანზონაში რომელ ქუჩაზე? ო, მე რა შემეხება? სანზონა არ ვიცი ვაფშე. Big up სანზონაში მე მყავს. მეური ხალხი. არა ვარ ნამყოფი სანზონაში ვარ ნამყოფი მაგრამ ეს როგორც ესეთი არ ვიცნობ არა მე რომეო ვარ ცენტერაძე დავიბადე საქართველოში ქუთაისში დავიბადე გავიზარდე ფოთში და ქუთაისშიც ნახევრად აქ ჩამოვედი სწავლით ამერიკაში 17 წლის ასაკში იურიდიულზე ჯერ სკოლაში სწავლობდი მე იურიდიულზე ჩავაბარე მაგრამ ასე ვთქვათ მოვიწამლე მე MMA-ით კიდაობდი აქ შტატის ჩემპიონატზე ვაშინგტონში მე დავიწყე უკვე ინტენსიური ვარჯიში MMA-შიც, გამოდიოდი kickbox-შიც მოყვარულებში, კიდაობის გარდა და ასე ვთქვათ, იურისტი, ტირე, martial artist, ოღონდ ჯერ იმ დონეზე არ ვარ, როგორც გიორგია, ვცდილობ მაქამდე მივიდე, რომ მეც ერთ დღეს ჩემი დარბაზი მქონდეს. ვარჯიშობ ძალიან კაი მებრძოლებთან, ქართველებთან, რომელთანაც თქვენც იცნობთ ალბათ ამერიკელებთან და ასე შემდეგ და I'm not living the dream yet, but I'm getting there. You will, bro. I'm getting there. რომი რო არ ყოფილიყო, ეს პოდკასტიც არ იქნებოდა, რახან რომინ დამირეკა მე ვარ ჯერ პირველ რიგში ჩვენ სამს ერთმანეთი საერთოდ არ გვინახია, ერთოდ თახში არ ყოფილვართ, მხოლოდ კომპიუტერით. აზე ხარ ჩვენ სამნივეც, მე ვიცნობ რომის მერაბ დვალიშვილისგან, მე და მერაბის და რომის მე და მერაბის ქონდა ერთი კიდე ესეთი პოდკასტი ოღონდ მერაბის ერთ-ერთ კანალზე, მაგრამ მე რახან სულ დაკავებულია მერაბი, ვეღარ გავაგზელეთ იქ და მე განმოვედით აქ ცალკე მე რომი და მერაბის როცალია ყოველთვის მოდის ხოლმე ჩვენთან. ზიკოსაც მოკითხვა ყველას, მე ვარ პეკინში, აქ წამოვედი, აქ ვარ დაოჯახებული, უკვე 10 წელია, მანამდე ლონდონში სწავლობდი თეატრალურზე და ვარჯიშშიც მეც ამათ Oči მეც ვარჯიშობდი, ოღონდ რა თქმა უნდა ვიდეო გეიმებს, PlayStation 4 მაქვს, ხა ისე Nintendo-თი დავიწყე. მე ალბათ პროდიუსერი ვითვლები უფრო. არა, რავი, აი სამნივე ჩვენ ექსპატები ვართ, ანუ საქართველოში არ ვცხოვრობ და აი ყველაზე ცუდი ეს იყო 2000 წელს რომ ვერ ჩავაღწიეთ საქართველოში და მედი მაგ 2021-ში ჩავალთ და პირველ რიგში მინდა რომ უთხრა რომ მიიღოს ყველა საბუთი რომ ჩავიდეთ ერთად ჩვენ სამი ჯორჯ ადამიანს ჩადის ხოლმე სოხუმელი არის ჩვენი ძმა თბილისში საქართველოში ჩადის ხოლმე როცა ახერხებს ხოლმე მეც უბრალოდ ეხა ყველა მიცით რა ხდება და აი ერთი იმედი მაქვს რომ აი ლაივში სტუდიოში გავაკეთებთ ამ ჩართვას ჩვენ აი მეასემდე სერიამდე მაინც რომ ერთად გავეძროთ ყველა სტუდიოში ლაივში მაგრეს იქნებოდა რა თქმა უნდა ახლა რაც მიდის MMA-ზე ბავშვობიდან მეც obsessed ვარ მიყვარს MMA ძალიან გიждები მთელი თინეიჯერობი და ბავშვობა
სუ ჰაი-კიკებით მაგ გატარებული სკოლაში, ოღონდ პროფესიონალად არა, ისე დავდიოდი ახლა კარატეზე და რაღაც, ან ახლა უნდა პროფესიონალ დონეზე მე არასდროს არ ყოფილა, but it's definitely my passion. სიყვარული და ეს სიყვარული გვაერთიანებს, გვეყო ეხა მგონი და შევტოპოთ ბოლო კარტზე UFC Las Vegas match with Mete Steven Wonderboy versus Jeff the Hands of Steel Neal Polatis ხელები მე არ მქონდა არჩე მე ვთქვი რომ Polatis ხელები Jeff Neal-ი დააგდებს მეთქი ჩემზე უკეთესი პიკე ქონდა ყველას მგონი ბაჩომაც Wonderboy ჩვენმა ბაჩომ მაგრამ რავი ახლა Steven Wonderboy უკვე 37 წლის არის already 37 და საერთოდ 0% აქ ეს 0% აჩვენებს შენელებაში და უნიკალური პერფორმანსი შესრულებით მოუგო Let's get into it boys George point fighting karate style versus the tough hands of Jeff Neal Wonder მე ნახეთ მეგონა რომ Jeff Neal-ი მოარტყამდა და ნაკაუტის გაუკეთებდა Thompson-ს. მაგრამ Thompson-მა ძალიან ჭკვიანად იჭხუბა. მაგი თვითონ მთელი ცხოვრება აკეთებს ტაიკვანდო თუ კარატეს რაც არის არ მახსოვს, მაგრამ თავის point fighting სტილის მთელი ცხოვრება აკეთებს ბავშვობიდან აკეთებს ამას და მაგრად ასრულებს ამას. როგორ გითხრა, რო შეადარებ ადამიანს ეს ადამიანმა თუ დაიწყო სწავლა და ყველაფერი და მარტო სწავლობს თუ სწავლობს მაგალითად 5 წელიწადი 6 წელიწადი და მერე გახდა პროფესიონალი ეს ერთი რაღაცა არის მაგრამ მეორე ადამიანი თუ სწავლობს მთელი ცხოვრება 20 წელიწადი ან კიდე ამაზე მეტი ეს უკვე სხვა ტონეზე არის ეს ადამიანი რაც ინტელექტის ჭკუით გაგვეთიშა ჯორჯი და რა სიტყვი რომი რომ იცახიან რომ სისწრაფე ყველაზე ადრე მიდის და Wonderboy საერთოდ 17 წლის მისგავს ბიტო არა მე ხავ არა მე რას ვიტყოდი ცი ეგ ახლა ძალიან ახალგაზრდულად გამოიყურება ზოგადად ხო პატარა ბავშვს გავს რაც რომ მოვიდა UFC-ში 7-8 წლის წინ როგორც გამოიყურებოდა მაშინ ისე გამოიყურება ეხაც მაგრამ მე რაშია იცი ცოტა სისწრაფე აქვს დაკარგული ცოტა ჩემი აზრით მაგრამ იმდენად კარგად ფლობს იმ ტექნიკას რასაც რა სტილითაც ჩხუბობს და დისტანციას დღემდე იმდენად მაგრად აკონტროლებს და იმდენად ეფექტურად იყენებს კარატის იმ სტილს რომელიც აქვს რომ მაინც რთულია მაგისი რომ მოუგო რა ესე თქვა უხეშად იმიტომ რომ შეხედე ვისთან აქვს წაგებული მაგას ჩხუბები წაგებული აქვს ნუ პეტისთან რო წაგო ეგ უბრალოდ გაუმართლა პეტის გაუვარდა რასაც თქვია პეტის მაგრაცემა ყველა წუთი მოუგო მაგ ჩხუბის ბოლოს უბრალოდ მან დაარტყა რაღაც სასწაული მოარტყა და ნუ ეგ იყო ეგ ერთი ეგ ხდება არა უშავს მეტი კიდე მაგან ვისთან წაგო Med Brown-თან წააგო პარტერში Med Brown-მა იპოვა გამოსავალი თან ახალი მოსულიყო MMA-ში მაშინ ვარდაბოე არ იყო მისის გამოსწილი და კიდე ვისთან წააგო Tyron Woodley-თან წააგო ნუ ტილთან წააგო ჩემი აზრით გვეჩხუბი მაგრამ მისცეს საჯერმა და Woodley მოუგო რეალურად ერთადერთი ვინც Woodley არის ვინც იპოვა რაღაც გასაღები მაგის და რა ორჯერ არის ჩხუბა Woodley ხო ხედავ Jeff Neal როგორ მისდევდა კი ორჯერ ეჩხუბა ერთხელ ფრე იყო ძალიან მაგარი ჩხუბი იყო და მეორე იგივე სტილის ჩხუბში იყო უფრო მოსაწყენში უკვე Woodley მოიგო ქულებით და როგორ გახსოვს Woodley როგორ ეჩხუბა მაგას Woodley დაელოდა Wonderboy-ს რომ აქეთ მოსულიყო Woodley-სთან და Jeff Neal-მა იქით გაეკიდა მაგრამ თან ბევრი ახლა ხელები didn't let his hands go ამიტომ ჩემი აზრით არის იმის blueprint-ი არის აი როგორც Woodley ეჩხუბა Wonderboy-ს ეგრე უნდა ეჩხუბოს ზოგადად თან ჭიდაობის უნდა ქონდეს level change უნდა გააკეთო ხშირად რომ დააბნიო არ იცოდეს takedowns-ზე წახვალ თუ არა Jeff Neal-მა როგორც ეჩხუბა Wonderboy-ს ეგრე Wonderboy-ს ვერ მოუგებ უბრალოდ დგომი და წინ წასვლით Wonderboy-ს ვერ მოუგებ Wonderboy 38 კი არა 58 წლის რო იყოს მაგას იმდენად მაგარი ტექნიკა აქვს ფეხის
რომ ყოველთვის იმ დისტანციაზე დაგაყენებს და ეს ბუზის საკლავებით ესე მოგარტყამს ფეხს შორიდან ყოველთვის. იმიტომ რომ ვერ მიუახლოვდები მაგას სხვანაირი მიდგომა სჭირდება, როგორც ბუდილი მიუდგა, ეგ არის ყველაზე ეფექტური მიდგომა მაგისთვის რა. გამომეთიშა და ხომ მინდოდა თქვა რომ Wonder Boy-მა მოარტყა უფრო მეტი total strike-ები, უფრო მეტჯერ მოარტყა თავში, უფრო მეტი landing-ი გააკეთა ამ strike-ები. და პოინტებით მოიგო რა, პოინტებით ჭკვიანად მოიგო. და ეს არის მაგისტვის, როგორც ამერიკაში ამბობენ, მაგისტვის კარაქი და პური, პოინტების მოგება. მე ძალიან მომწონს, თუ ეჩხუბები point fighters, მე ძალიან მომწონს leg kick-ი, ფეხში რომ მოარტყა, იმიტომ რომ ისეთი გძელი სტენსი აქვს, ფეხში რომ მოარტყა ასე ბუმ ბუმ, როგორც ლიმამ გაუკეთა MVP-ს, ხო იცი Bellator-ში, რომ მოარტყა ფეხში რომ მოარტყა და მე დააგდო. ასეთი wide, ასეთი სტენსი რო აქვს, ასეთი wide leg kick-ი მაგარი არის ამისთვის და ნილი კიდე ახალგაზრდა არის ამ სპორტში, ძალიან ძლიერი, ძალიან მაგარი არის, მაგ კიდე სწავლობს. და ამისგან უფრო ჭკვიანი მოვა ამისგან. ეს პროსტა Wonder Boy-მა ძალიან ჭკვიანად. კი. ყველაფერი გააკეთა ისე ინტელექტი. არა, ნილი მაგარია ძალიან. რა. თურმე ნილს ქონდა რაღაც გულის პრობლემა თურმე. ექსკიუსი კი არა, მაგრამ ნილს თურმე ქონდა სერიოზული გულის პრობლემა ამ ჩხუბის წინ. და ამის ზემოთ კიდე რაღაცა სხვა კიდე ქონდა. ინაღამ გარდაიცვალა, he almost died. He didn't fight for like he hasn't fought in over a year because he had some heart problems and he had no pulse at one time. Like he almost had no pulse. Almost. Like it was very slow. It was close to a dead person's pulse. And he had problems. But listen, Wonder Boy didn't fight for over a year either because he broke both of his hands. He almost broke his neck. He had some injuries too, so it's fair field here. და ახლა ამ ჩხუბშიც აიღო ტრამვა, ფეხზე გამოებარა, კოპი ქონდა, ფეხზე რამხელა, მაგ ფეხითი გააგრძელა და ეგ რისგან იყო გიოვა, ხო არ გინახავს? არა, მე არ მახსოვს, იცი რა ხდება ზოგჯერ. რო გამოებერა, რისგან იყო? ფეხით რო არტყამ, ზოგჯერ ბლოკის რო აკეთებენ, მოარტყამ ელბოზე მოარტყამ ზოგჯერ. შეიძლება იდაყოს. ფეხით თუ მოარტყამ, შეიძლება მაგათ იტკინო ფეხი. ან კიდე shield ბლოკით რო აკეთებს რო ასე. შეიძლება. shield blocks რო აკეთებენ ასე ბლოკის თუ გააკეთებს ასე ფეხი. მაშინ შეიძლება კიდე იტკინო ასე. მუხლი მოხდა ალბათ. მანდ ალბათ მოხდა ძვალი და კაი, ძმებო, ეხლა 20 ვახსენე უკვე და 37 წლის არის და რა არის ეხლა, რა უნდა იყოს Wonder Boy-ის შემდეგი ჩხუბი? გონია თუ არა რომ ტიტულისთვის შეიძლება თუ ჯერ თვითონ თქვა რომ უნდა ხორხე მაზვიდალი კიდე რა შეიძლება როგორ ფიქრობთ მაგის კატეგორიაში კიდე ბევრი ხალხი არის ამბობდნენ rematch-ი მაზვიდალთან rematch-ი კაი იქნებოდა ამბობენ ზოგები შეიძლება ეს იმას გააკეთონ მაგრამ არ ვიცი მაგრამ ნახდას Wonder Boy-ის ბევრი დრო არ აქვს ჭკვიანად უნდა გააკეთოს ყველაფერი ისე თავის პოზიციაში რომ დააკენოს თავისთავი რომ კარგი ჩხუბი ქონდეს ახლა მოჭიდავასთან მაგასთან ჩხუბი ნაღლად არ მგონია კარგი იქნება თუ მაგარი გრეპლერი თუ არის ვინმე მაგისთვის არ იქნება კარგი match-up-ი Wonder Boy-ისთვის მაგრამ თუ სტრაიკერი თუ მონახენ ვინმე კარგი სტრაიკერი შეიძლება კაი ჩხუბი გამოვიდეს ამისგან და მაგისთვის კიდე კაი ჩხუბი იქნება კამარო უზმენი ხო ჩემპიონია და top 5 არიან კოლბი კონვინგტონი, გილბერტ ბერნზი, ლეონ ედვარდსი, ხორხე მასვიდალ და სტივენ ტომსონი არის მეხუთე ადგილზეს და რომი შერას ფიქრობ? მეხუთეზე? nice. მე არ მომეწონა ხორხე მასვიდალი რო გამოუძახა, არა ვარ მაგ ანუ უყურებ რა თქმა უნდა თუ შედგება ჩხუბი, მაგრამ მაინც არ ვგიჟდები ხა მაგ ჩხუბზე მეორედ, იმიტომ რომ აზრს ვერ ხედავ, მაგას გამოუძახა აი სუფად აი პოპულარულობის გამო რა ანუ პირველად რო ეჩხუბა ხორხეს ყველა რაუნდი მოუგო ყველა წუთი მოუგო ჩხუბის ასე რომ აზრი არა რატომ ხუბოს ის ჩემი აზრით მე ყველამ კარგად ვიცით რომ ედვარდს არავინ არ მისცემს ტაიტლს ჯერ მე ვისურვებდი ვნახო Wonder Boys და ლეონ ედვარდსის მატჩი რა
ეგ იქნება ძალიან მაგარი მატჩი. ჩემი აზრით, ხამზად ჩიმაევი არ იმსახურებს ლეონიდ ედვარდსთან ჩხუბს ჯერჯერობით და სწორი, აი სპორტულად სწორი მატჩი ამ წუთას იქნებოდა Wonderboy მის წინააღმდეგ, ლეონიდ ედვარდსის წინააღმდეგ. ეგ იქნებოდა ყველაზე კარგი ჩემი აზრით ამ წუთას. ნუ მე მაგრად დამაინტერესებდა ეგ ჩხუბი. I like it. ან კოლბი კავინგტონი თუნდაც. Yes, I like it. აი რომელიმე ამურიდან რა. უბრალოდ არ ხედავ რატო უნდა ეჭხოს მას ვიდოს მეორედ. აი გეთახმები ლეონედორთან მაგარი იქნებოდა, მაგრამ ჩიმაევის ბრძოლას ისე ველოდები ლეონედორთან, რომ მაგას არ შეეხო და ერთს დავამატებ კიდე რომ brain freeze guys, brain freeze. არა, მე მინდა კოლბი კოვინგტონი versus Jorge Masvidal. That's a big fight. I'm down to see that. Colby Covington, Jorge Masvidal. ეგ სასილო ხო იცი, Masvidalმა რომ მოიგო BMF badass motherfucker belt რომ მოიგო BMF belt-ი. Yeah. Thompson-ი გადაობდა ვითომ მაგი თუ არიო badass MF-ერიო, მაშინ მე ვარო nice. მე ვარ nice NMF. Nicest mother. Nicest mother. ოდა ვიჩხუბოთო მაგ მე ვარო nice-იო შენ ხარ ცუდიო კაროჩე დავაი ვიჩხუბოთო რა. ხო და George, რას ფიქრობ მაგის? He's nice guy. მაგის nice action-ებზე რას ფიქრობ? აი ხანდახან ისა იმას აიღებს mouthpiece უკან მიცემს ხოლმე და რა ვიცი ძალიან ისეთი ზედმეტად gentleman-ური მანერები აქვს ოქტაგონისტვის. რას ფიქრობ მაგაზე? ნუ მაგი არის პირველად martial artist-ი. ოდა მაგი არის ტრადიციონალი martial artist-ის გამოსული და იქიდან ისწავლა და traditional martial arts-ს რო აკეთებ, იქ უფრო არის respect-ი, honor-ი, უფრო პატივისცემა არის უფრო და უფრო combat sport-ები, boxing-ი და ასე რაღაცები იქ კიდე muay thai კიდე ზოგჯერ MMA კიდე ზოგჯერ სადაც შენ თვითონ ტრენირებას აკეთებ, ყოველ დარბაზი არის სხვანაირი და ზოგი დარბაზები არ აქვთ ასეთი ასეთი მოქცევები არ აქვს ზოგ დარბაზებს. ამ Thompson-ი არის ისეთი ხალხთან გაიზარდა, ისეთი ხალხთან იყო, რომ ასე გაიზარდა. მე მომწონს, რაღაც უკითხე, ეს არის ნამდვილი martial artist-ი არის. ასე უნდა მოიქცეს martial artist-მა და მე კიდე რა ჩემ სტუდენტებსაც ვეუბნები და მე რასაც ვამბობ, მოჩხუბარი, არის მოჩხუბარი, სანამ ჩხუბობს. მაგრამ თუ მიატოვა ჩხუბი და თუ მიატოვა მთლიანად martial arts-ი თუ მიატოვა, დამთავრდა, всё. მაგრამ martial artist-ი შეუძლია მთელი ცხოვრება გააკეთოს ესა. მთელი ცხოვრება შეუძლია გაასრულოს martial arts-ი და არ გაჩერდეს და ეს არის ნამდვილი martial artist-ი რა. ოდა ყველას აქვს ასეთი იდეა, ეს ნამდვილად ასეთი სილამაზე არის და მე მომწონს ასეთი მოქმედებები უფრო. ოდა ეხლა დღევანდელ დროს ყველას უნდა კონორ მეგრეგერივით მოიქცენ და გააკეთონ მეგრეგერივით. ოდა უკვე ისეთი დრო არის, რომ ყველას დაეღალა ყოველ მეორე ადამიანი იქცევა მეგრეგერივით. ოდა ხო, შეიძლება ჯენტლმენობა ნახდათ სპორტისთვის კარგია. რომი შენ რამდენად ჯენტლმენი ხარ ხოლმე? მე გეთანხმები შენ გიო. მოდი მაგაზე არ გვინდა. ხელი როგორ ჩაიკიდია? ეგ კუდუხას კითხე. გაჭირი შენ ხელს რა მოხდა ეგ რა? რა ხდება შენ ბიჭო ხელი მткиვა გაიგე, ხელი მткиვა. ხელი მткиვა მაჯა. შენ თურმე კალათბურთს გარეთ ბრუკლენში კალათბურთს თამაშობ ყველა ბიჭებთან თქვენში, იმიტომ იტკინე ხელი. ეხლა რა ხდება რა? მე გეთანხმები შენ გიო, მე ძალიან მომწონს, როდესაც აი კარჩე, მე გეთანხმები გიო, მე მომწონს, როცა არის ეს პატივისცემა, ეს ტრადიციული martial arts-ის წესები როგორც გასწავლიან აი კიმანოში, მაგიტომაც არის რომ ჯუჯიტსუსი ძალიან ბევრი ინსტრუქტორს გავალდებულებს ჯუჯიტსუ თუ გასწავლის, უეჭველი კიმანოს უნდა ჩაიცვა და იმის წესები უნდა ისწავლო, თორე კიმანოს გარეშე მარტო არ გასაი მაგალითად ჩვენთან
მერავის დარბაზში რა, მაგალითად, იქ ვინც არის ინსტრუქტორი, მეცერას შავი კამარი ასწავლეს იქ და მე რომ მივედი პირველად მითხრა, კარჩე, კიმანო იყიდეო. თორე ისე ვერ დაესწრებიო კლასებს, ანუ კიმანოს გარეშე კლასებსაც ვერ დაესწრებიო, ეგეთი წესი მაქვს. ანუ ხო არის gi და no gi. No gi შეგიძლია ჯობლებად, მაგრამ არაო. ისიც უნდა საკნაო. და ეგეთი კარგია, მაგისგან ბევრ რაღაცებს იღებ და სწავლობ. მაგრამ ეხლა რა ხდება? მეორეს მხრივ, მე მინდა მე მომწონს Wonderboy, მაგრამ მე მინდა სინამდვილე. I want people to be authentic. I want authenticity, okay? აი ხა მაგალითად რა ვიღოთ დიაზები, ხო? მე დიაზებს არ მივიჩნევ trash talker-ებად. არანაირად არ მივიჩნევ. არავს არ ვთქვამ დიაზებს, რომ აი მე ამას აი ესე გავთიშავ, ამის დედა. არა, დიაზები გამოდიან გაბრაზებულები, იმიტომ რომ ეგაა მაგათი ხასიათი. გამოდიან გაბრაზებულები, გაღიზიანებულები, ცუდი ცხოვრებიდან მოდიან და გეჭყანებიან და მოდი ვიჩხუბოთ, გეუნებიან. არ გეუნებიან რომ ამას გიზამ. არაფერს ეგეთი რაღაცა მე არ გამიგია მაგათგან. აი თუნდაც გადახედე ნეიდიაზის ინტერვიუებს, ნიგდიაზის ინტერვიუებს. აი რო ეკითხებიან, კონორზე რო ეკითხებოდნენ what's the game plan? The game plan is to not get hit him with some good shit and come back with a pocket full of cash. ეგრე არიან, ანუ უბრალოდ გაბრაზებულები არიან, აი გაქვთ გულში, აი chip on the shoulder or whatever it's called. და ეს ანუ ნამდვილები არიან. ერთადერთი მე რაც არ მომწონს, რაზეც მაქვს პრობლემა, არის სიყალბე. აი ყალბი nice guy რო ხარ, ან ყალბი trash talker რო ხარ, არ დავასახელებ სახელებს და გვარებს, აი ეგ არის ყველაზე არა მიმზიდველი ჩემთვის. თორე დანარჩენი ხო თუ ის ხარ შენ რასაც აჩვენებ და ნამდვილი თუ ხარ ეგ გამოჩნდა და მაგაზე მოდის ხალხი, მაგას ხვდება ხალხი და მაგისგან გიჩნდება ბევრი გულშემატკივრები და following-ი და ასე შემდეგ. რამდენი ინგლისური სიტყვა უნდა თქვა, ხარ ქართულად რო ლაპარაკობ უკვე? იმენა დავიტანჯე რა, ჩემი დედას გეფიცები. მაგრამ ეგრეა, მაგიტომაც გვირჩევნია ზოგჯერ ინგლისურად რომ მიყვავს, მაგრამ ეგრეა რაც ვიზავთ. და ხო და ეგ არის რა ჩემი take-ი ამასთან დაკავშირებით რა. მაგრამ ისე მე და ვიცი რომ ეგ ტომსონი მართლა ეგეთი კარგი ადამიანია და ნუ ეგ მამამისის დამსახურებაა, იმიტომ რომ მამამისმა ეგრე გაზარდა და დღემდე ძალიან მკაცრად ექცევა, სიტყვის პატარა ბიჭი იყოს ვარჯიშებზე, რავი, ზედმეტ წარს არ აწევინებს თუ საჭირო არ არის და გამოიღო შედეგი, კაცი გაზარდა, ნორმალური, ადეკვატური ადამიანია რა. The nicest mother beep. Congrats to Steven Thompson. Arkit, ეხლა გადავიდეთ co-main event, რომელიც შეიძლება main event-ით ყოფილიყო, რა თქმა უნდა, რახან the one and only მეფე Rio de Janeiro's მეფე. King of Rio, I told you. Jose Aldo versus Chito Grito Margarito Vera. და სამი წაკების სერია ქონდა Jose Aldos. ასე ხარ? და დაბრუნდა unanimous decision-ით. ალბათ სამივე რაუნდი მოიგო, თუ არ ვცდები. და მესამე რაუნდში გააკეთა ისეთი body lock-ი ფეხებით, რაც მისთვის არის ესა characteristic. არავით არ ეჭვი არ ყოფილა. What do you think, George? Jose versus Chito Vera. ჩვენ ხო თქვით რომ Jose მოიგებს. We got Jose for this one. Boxing-ით, მაგრამ მესამე რაუნდით boxing-ით ნაკლებად, მაგრამ პირველი ორით yes. Body shots, baby. George, what do you think? როგორ გითხრა ახლა მე highlight-ებს მარტო სტატისტიკებს თუ შეხედავ, Marlon Veram უფრო მეტი total strike-ები გააკეთა და უფრო მეტი მოარტყა total strike-ებით. Significant strike-ებით კიდე უფრო მეტი გააკეთა Veram და უფრო მეტი მოარტყა Veram. და takedown-ის არც ერთს არ ქონდა takedown-ი, მაგრამ Veras ქონდა 3 attempt-ი და Aldos ქონდა 2 attempt-ი. სტატისტიკებით Veras უნდა მოეგო ეს ჩუბი ნომერებით. Yes, but never go on stats, always watch the fight. All is უნდა ნახო. You know, ეს ის შემთხვევაა
გიო ეს შემთხვევა როცა სტატისტიკა აბსოლუტურად სხვა რაღაცას გეუბნება ვიდრე რეალურად ჭუბი როგორიც იყო რა აბსოლუტურად სხვა რაღაცას გეუბნება ეს არის ისეთი ისტორია მე ძალიან მომეწონა ალდოს leg kick-ები ფეხში რო ატამს leg kick-ები რო არის მაგათ ასრულებს იხმარა ისევ დაიბრუნა თავის leg kicks ისე ფეხებით უფრო ჩიტო იყო აქტიური ამაში ასრულებს ალდო და როდესაც leg kick-ებს სროულობს ყოველთვის კარგად გამოდის ჩუბი მაგი თუ არ აკეთებს leg kick-ებს მაშინ არ გამოდის იმიტომ რომ მაგი არის muay thai-ის სტილი აქვს და უნდა იხმაროს ეს კიკები თავის კიკები უნდა იხმაროს ზოგჯერ ნაბეტანს ძალიან ბევრს ბოქსაობს და თუ ნაბეტანს თუ ბოქსაობს მერე ვერ აკეთებს თავის ასრულებს მაგაში და არ ვიცი ძალიან strange ჩხუბი იყო სტატისტიკებით მაგრამ ალდომ კი უფრო ძლიერად მოარტყა და უფრო კონტროლში იყო თავის რასაც მოარტყა უფრო ძლიერი იყო რა და უფრო კონტროლი ჰქონდა ეს кайხანი არ მოუგია რა მე პირველ რიგში ძალიან გამიხარდა რომ ძველი ალდო ვერ დავინახეთ მაგრამ აი იმ ალდოს გამონათება იყო ძველი ალდოსი გერ რა ხდება ერთი ის რომ სადღაც ბოლო 4-5 ჭუბია შეიძლება მეტიც მთელ MMA სამყაროს აინტერესებს რატო აღარ უტყავს ალდო ფეხით ყველას კლავდა ეს კითხვა no more leg kicks we hadn't seen it in years so ეხლა რა ხდება იყო ვერსია რომ ფეხით კი ვა ტრავმა აქვს და მაგიტო ვერ იყენებსო მეორე ვერსია ის იყო რომ ძალიან შეუყვარდა ბოქსი და სულ დაავიწყდა რომ ფეხს მაგრად ურტყამსო არ ვიცი რეალურად რა მიზეზი იყო მაგრამ ფაქტია რომ ფეხს არ ურტყამდა ეგ მაგის მთავარი მართლა ყველი და პური და კარაკი და პური იყო მთელი კარიერა მაგის მარჯვენა ფეხი low kick-ი და დაანება საერთოდ მაგის გამოყენებას თავი და ამ ჭხუში დააბრუნა რამოდენიმე ძალიან მაგარი low kick-ით შეასრულა და ძალიან გამიხარდა რომ დავინახე. მეორე აშკარად ბოქსშიც ძალიან დახვეწილი აქვს ტექნიკას უფრო და უფრო ხვეწავს. ის რომ 33 წლისა და უკვე ამხელა ლეგენდის პატრონია და მთავარ როლშია თავისი ლეგენდის ეგეც რა თქმა უნდა საოცარია და გასაოცარია აბსოლუტურად ნუ ძალიან მაგარია ალდო რა ვინც ალდოს საუკეთესო ყველა დროის საუკეთესო 10-ში არ აყენებს იმასთან MMA-ზე ლაპარაკი არ შემიძლია და რაც შეეხება მეორე მხარეს ეხა ეს ქართულ გულშემატკივრების საჩუქრად და გასაგულის გასახარად იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი თქვენთაგანი ვარ რა ეხა რაც შეეხება მარლონ ვერას მე გულშემატკივრობ ყოველთვის აი ეხა წეგან სტივენ თომსონზე ვლაპარაკობდით და როგორც სტივენ თომსონი არის ძალიან მაგარი ადამიანი კარგი ადამიანი ასე ვთქვი ეგეთია მარლონ ვერას ძალიან კარგი ადამიანია კარგი მაგრამ კარგი ადამიანობის გამო და ლამაზი თვალების გამო რო ჩუქნიდნენ კამერებს და კარგ მატჩებს, ხო? ერთ-ორს მეც მაჩუქებდნენ UFC-ში კამერას, არავის ნაკლები თვალები არ მაქვს რა. მაგრამ მაგის გამო არ ჩუქნიან ძმაო კამერებს და კარგ ლეგენდებთან ჭუბებს. მე ვიძახი ამას რამდენი ხანია. ის რაც მერავს უნდა შეხვედრო და ყველაფერი ხდება ამ კაცს. მიუხედავად იმისა, რომ არ არის, მე გითხარით კიდევ თქვენ I'm not sold on this guy yet. He's not მომალისთან შემატკივრობდი. მაგრამ უნდა ვაღიროთ, რომ ეგ იყო კი მოიგო legit win მაგრამ ნერვში მოარტყა ეს ჭუბიც არ უნდა მიიღო მაგას მერაბის ის რამდენი ხანია ჭუბის გარეშე ამ კაც კიდე აძლევენ საჩუქრებს ჭუბებს რა მაგრამ კარგი ადამიანია მართლა კარგი მოჭუბარია ამ დონისთვის ჯერ მზად არ არის აშკარაა ეგ მაგრამ უსურვებ წარმატებას მთელი გული და სულით უბრალოდ არ მინდა რომ მერაბის ფაქტიურად მე ეგრეთი საბეჭდილო რჩება რომ ეგ რო არ ყოფილიყო და მაგის რაღაც ესენი მერავს მოუწევდა ეს თუნდაც ომაილის ჭუბი ან კიდე რაღაცნაირად ფიქრობ რაღაცნაირად მეჩვენება შეიძლება მაგრამ ფიქრობ რაღაც უშლის მერავს ეგ ბიჭი ხელს რა კარიერულ წინსვლაში უეჭველი ეხლა ჩვენ break-ზე გავალთ და we'll be back with Anthony Petr I win you win go Anthony Petr I'm going to let you guys finish out the last one, guys. I got to go. I got to wake up at 5 a.m. I'm going to let you guys finish out the last one. I didn't watch it anyway. Okay, brother. About Roy George. See you on the next one. It was great seeing you, man. Good job, guys. It was great seeing you. Good to see you guys. You're listening to Fight Pod Georgian, weekly MMA podcast with the Cartuerians.
Okay, and we're back. Dabrundit, Adamia ვეღარ შემოგვიერთება, but we're going with Anthony Petr. Anthony Petr. I win, you win. Michel Brooklyn-ის ნაბეღლავით გვაქვს. Michel Pereira. Chaos Williams. Which is Michel Pereira's capoeira ilეთები. მე მაგრამ მევასება რა. ძალიან სანახაობრივია, მაგრამ ეხა ნამდვილ in a real fight ნამდვილ ჩხუბში ძალიან რთული არის. აი ძალიან მაგარი უნდა იყო რომ გამოგივიდეს და ბოლოს ამ ბოლო ორ ბრძოლაში ნაკლებად ხმარობს. მაინც არის ხომ მომენტები და იგებს კიდეც რა. ოღონდ მე რო უყურე ამ ჩხუბს მხოლოდ ერთხელ მე მივეცი ეს ჩხუბი Chaos Williams. What do you think, brother? Share us ფიქრო. But the guy is so weird to score. Pereira. I don't even know. ერთ-ერთი შემომჩნია რომ ისეთ სანახაობრივი არა მაგის ჩხუბი, იმიტომ რომ იმდენად ცუდი ფუნდამენტალური ტექნიკაა, ანუ აი ამ საგიჟეს თუ არ აწყობს და რაღაცებს თუ არ აკეთებს და თუ არ დახტის მაიმუნივით იქით-აქით კედლებზე, ხო? ფუნდამენტალურად იმდენად არ არის მომზადებული, აი თქვა ძირითადი კიკბოქსი, muay thai, ძირითადი side kick-ი, jab-ი, იმდენად არ იცის, აი როგორც ჯონი უოკერი რა. ეგეც ხო ეგეც რაღაცებს აკეთებს. ფუნდამენტალურად იმდენად გაუმართავი აქვს, რომ დიდი output-ი არ აქვს, ბევრს ვერაფერს ვერ აკეთებს. ანუ ათლეტურია, ძლიერია და მაგის ხარჯზე ვერ მოერევი, ძალიან რთულია რომ მოერიო. მაგრამ თან თვითონაც ბევრს არაფერს არ შვება რა. მე გამიკვირდა უილიამსისგან უფრო მეც ველოდი, მაგრამ ალბათ რავი ძალიან უხერხული მეტოქი ალბათ პერეირა თავისი სტილის გამო და მაგიტომაც ვერ ქნა მეტი, არ ვიცი. მაგრამ უფრო მეც ველოდი უილიამსისგან რა. თუმცა მაგათ ორივეს ჯერ კიდე დიდი გზა აქვს გასავლელი და ბევრი რაღაცები აქვს დასამტკიცებელი. ისე მთლიანობაში იმაზე ნაკლები ჩხუბი იყო ვიდრე ველოდებოდი. ერთ-ერთი შეიძლება ერთადერთი იყო ამ fight card-ზე ეს ჩხუბი, რომელზეც უფრო მეც ველოდებოდი და უფრო ნაკლები გვაჩვენეს რა. So, Michel Pereira says, Anthony Petr, let's fight. Do you like this fight? Mokton's Anthony Petr. Anthony Petr. I win, you win. Go fight. 2 weeks, 3 weeks. Go Anthony Petr. Anthony Petr Pereira. No. არა? ჩემი აზრით ანტონი პეტისი მაგას ახლოსაც არ უნდა გაეკაროს. იმიტომ რომ ანტონი პეტისის ხელა ცალი ბარძაყი აქვს. კი, ძალიან. ცალი მკლავი დაჟე. Yeah, he's real big, man. მეორეც არ მიყვარს როცა მოჩხუბრები მაღალი ცოტა უფრო მაღალი წონის მოჩხუბრები რომ თავიანთზე პატარებს იძახებენ იწვევენ რა ჩხუბის მერე მაგრად არ მიყვარს და ძალიან როგორ გითხრა აი აღარ მინდა ხოლმე მაგათ უგულშემატკივრო მაგის მერე იმიტომ რომ კი ახლა იტყვის რომ ანტონი პეტისი 170 პაუნდში ჩხუბობს რო ხანდახან მაგრამ 170 პაუნდში ანტონი პეტისი ჩხუბობს როგორ იცი 1 გრამსაც შეიძლება ცოტას იკლებს რა ვიცი არ შეხედავ აშკარად პატარა 170 პაუნდიანია რა ეს ბიჭო არის ძიმე წონა თუ არ დაიკლო წონა რა მხილა ეგ არის ახლა იგივე რა აი მაგალითად მე და ადამიანი გვაჩხუბ ერთმანეთში გიორგი ხო ჩემზე დიდია ბევრად აი ეგეთი დაახლოებით ეგეთი განსხვავება მაგათ ზომებს შორის რა Racism, if you make weight, you make weight, ხო? ზოგი ძალიან ბევრს იკლებს, ზოგი, ხო, რა. ხო, მაგრამ შენ წარმოიდგინე ენტონი პეტისი აქვს ნაჩხუბი 55-ში და 125-ში. მიშელ პერეირამ ფეხი თუ არ მოიჭრა 155 პაუნდში ვერ იჩხუბებს. ვერავს ვერ ჩამოვა რაღაც ის რა ექვია იმას დაავადებას აი მოდელებს რო ჭრით რა ვეღარ ჭამენ მე. ანორექსია. მაგას ანორექსია თუ არ დაემართა ისე 155 პაუნდში ვერ იჩხუბებს შანსი არა აქვს და ანტონი პეტისი არის პატარა მაგაზე და რასენდისი ჯერთი ყოფილი ჩემპიონია
ლეგენდა ანტონი პეტისი Hall of Fame-ში მოხვდება მალე. რაზე დაფუძნებით იძახებს შენ ანტონი პეტის, რა გააკეთე ისეთი, გარდა იმისა, რომ მაიმუნო გეკიმაში არა, კაი ჭუბი იქნება. აცნას არ იცი რას აკეთებ. კაი ჭუბი იქნება, ორი ნინძები არიან. აი რა ძმაურა. ფეხები ბევრი რა ხდება, იცი? არა. რა ხდება, იცი? კაი ჭუბი ბევრ შემთხვევაში იქნება, ბევრი შეიძლება დღეს რომ ნომერი პირველი ან მეორე ვიღაცა აიყვანო და ჩააგდო კლეტკაში, სეტკაში თუ რაც ქვია ქართულად, ისეთ ადამიანთან რომელიც განთესილი საერთოდ არაა, ხო? ერთი წამი არა, ხო რაღაცა მომისვინე რომ სერიოზულად რა. შეიძლება ნომერი პირველი, ნომერი ორი ჩააგდო რინგზე, იმაზე რა ქვია, ისეთ ადამიანთან, ვინც საერთოდ განთესილი არ არის. და ახალი მოსულე UFC და მაგ აი ჭუბი გამოვიდეს. მაგრამ ესე არ ხდება, არ შეიძლება იმ კაცმა იმიტომ ავიდა იმდენი ჭუბა, იმდენი გაიყვალა გზა, იმიტომ რომ ავიდა იმ საფეხურობით იმამდე, იმიტომ კი არა რომ მე შენ აი სადღაც ქვემოთ რო ხარ, მაგას რო გეჭუბოს, როცა მოგინდება მაშინ. არ არის ეგრე რა. Stylistically it will be a great beautiful standing striking kicks and flashy moves. That's all I was saying, flashy moves. I'm all for that. I don't know, man. His spins. Listen, here's the difference. Anthony Pettis, he spun one time in this fight. He almost knocked that guy out. კარგად ჭუბა ძალიან მიხარე რომ ისე მოგება დაიწყო და უნდა აღნიშნო აი spinning back kick-ი მესამე რაუნდში. იყო აი ძალიან ცოტა შეუძლია. ხალხს ბევრს შეიძლება არ ისმის რამდენად რთულია და რამდენად ცოტა შეუძლია ეგ მაღალ დონეზე გაკეთება მაგ დარტყმის რა. UFC-ში ძალიან ცოტა შეუძლია. და ძალიან მაღალ დონეზე შეასრულა, ძალიან მაგარი იქნებოდა რომ ნაკაუტი დაედო მაგითი რა და რომ დაეგდო. და რომ დაეგდო მაგ დარტყმით ძალიან მაგარი ნაკაუტი გამოვიდოდა, იმიტომ რომ ძალიან მაგარი სეტაპი გააკეთა და მაგარი კომბინაცია შედგა. ლეგ კიკიდან გადავიდა პირდაპირ spinning back-ზე, ეს არის უმაღლესი დონის მასტერი უნდა იყოს, რომ ეგრე შეასრულო. ზოგიერთ თქვენ საყვარელ მაყურებლებს მიმართავ და ჩემს საყვარელ მოჭუბრებს არ შეუძლიათ ეგეთი რაღაცა ბევრს. ესე რომ What up? Bobby Knuckles. What's going on, brother? How you doing? Es magari MMA headi ari da twitonats treneri ari da. Oh. How you doing? Hey, how's it going? Sorry, I'm at home right now. It's a long day. Oh, it's all good, man. Yeah, everything's good. Where you at? You in Brooklyn too? No, I'm actually in Queens over here. Oh, Queens. How you guys doing up there? It's all right. You know what I mean? I don't hang out here. You know what I mean? I'm originally, I lived in Brooklyn for a little while in Cropsey Avenue, Bay 37. I'm back. That's right next to the shore, right? Did you live close to the shore? Is it close to the shore? Actually next to Caesar's Bay. Close to Bell Park? Yeah. Oh, yeah. Nice. That's a nice place. Yeah. My family's been there since the 70s. I was there. I lived in Long Island. Went to Tennessee. Came back. I tried living in Kansas and Florida for a couple of times, but after New York, you can't. It's impossible. I know what you're saying. Do it. I know what you're saying. It's a give and take, and you're giving up too much, man. It's like people they try to sell you on it. It's like, okay, I've been there. I think I was in Florida. Somebody asked me, like, what is it about New York? Like, why do you like so bad? And I was like, well, I'm going to tell you this way. Unless I have psycho neighbors and 24 groceries done, I can't fucking hang out here. I can't. If I don't have that, I can't do it. Nah, you get used to it. It's nice to meet you, man. Nice to meet you too. You get used to it, and there's something about, I mean, if you want to drive somewhere, you can drive somewhere. If you want something else, you can go across the street and get something. You can go around the block. You can choose a lot of things. It's just different. Exactly. Like some of those places. I gave up smoking crack a long time ago, brother. You did? But what else you got? Great. What else did you give up? Welcome to New York, New York. Bobby and I know each other from like Marab, right?
from following Marab. Please. That's what I was gonna ask. How do you guys know each other? We know each other from following Marab, man, and we've been talking MMA. As MMA. Bobby, tell us your profession and what brings you to love MMA so much. Well, I've always been involved in combat sports in one form or another. Most of my life. I'm 51 right now. Can't tell, brother. Can't tell. Thank you. Them jeans. Just taking care. I was just speaking to a guy who he has his own MMA spot. He's from New York, but it's in Ohio. And we were talking for a while because he came from a kickboxing background, and one day he went to Renzo Gracie's years back, and they had him. He had to, Frankie Edgar was there. George St. Pierre, a lot of these people. He was like, man, I can't. He told me how tough it was for him to come from that background. You had to be a novice because you have girls there and they can choke you. They can submit guys. You know what I mean? Don't think that they can. They can. But that's how me and Georgie know each other. Pretty soon I'm gonna start a YouTube channel this coming month. I had an offer from a few people. I had an offer from a friend of mine who from Long Island up here to use the studio he uses. Fights for Bellator. I know Beneduce. Yeah, big up the Manimal. Oh yeah, the Manimal. You know Manimal? You know Manimal? We gotta get you doing some of these stop workouts. screaming, Jesus! You know Manimal? He's a friend of yours. Yeah, I know him. I used to train with him. Yeah, he's that dude. That dude is. You see him like that. Let me tell you. And I see some of his older videos when he was heavier, and then he started on that track. That dude is a beast, man. He comes out with a hammer. He's a beast. He's very strong. Yeah, the hammer. He sure laid that down on the last one, man. That guy's, he'll choke the shit out of you. He's very strong, he's got a lot of hair. He's got a lot of hair on his body. He likes the knife throwing, right? Need a shirt. Knife throwing. The shirt. Knife throwing? Yeah, the thing with knife throwing is the shirt. They always tell you is just to keep it at a certain level, and you just keep it straight. Some people try to force it. That's not how you listen, man. I used to listen to the Manimal on Ray Longo's podcast. You know what I'm saying? But they stopped doing that. They stopped doing that, man. MMA and Beyond, man. That was my podcast, man. You know. I hope they bring that back. Yeah. I hope they bring that back, man. Well, Manimals, animals. You know who's a beast? Your boy, Marab. And you got a couple of guys from Georgia. Did you see that? The body shot that dude was doing the last? I was like, Jesus Christ. Tapuria, yeah. Beautiful. I knew it was over. I was like, 99.9% of the people been done anyway. But man, the way he executed some hands on him, but you guys got a lot of guys coming from over there, man. Guys and girls doing their thing, man. Doing their thing. I saw his last one too. He beat flames out that dude. I mean, I respect everyone, all fighters, but Giga's like, if you're gonna just like do a stand up with a guy like that, you better really check this out. We don't even have like a high level MMA or any level of MMA promotion, or where you can bring in some up and coming talent, or we don't even have like a big legit MMA gym where you can train and get the killers out of the gym. We don't have any structure. These guys are they get picked up from the. Imagine if we form some kind of structure, some kind of system like in Dagestan, bro, we're gonna take over this shit. Yeah, it would be different. But we need money for that shit. We don't have it. Yeah. And Georgia, that shows you that shows you the, that when you want something bad enough, man, that will to get it done. Yeah. I mean, come on, man. Some because they don't have that. Imagine if they had it. These guys have to cross the Atlantic. Yeah. I mean, what I'm saying is these guys have to cross the Atlantic Ocean to fucking train and become somebody. They can't just stay home, chill, and train, which will be easier, and the results will be easier because psychologically it's easier
to do that at home because this shit is hard enough. You know that. I know that. We all know that. Yeah, it's hard. But these guys have to come over here, all the way from here, cross the fucking ocean to train and live here. So I mean, imagine if we actually like grew our own talent back home at a high-level gym. Think about the mindset. Think about the mentality. Think about the will. Think about how hard. Yeah. And how, but to overcome all that, man, they just got some. But it takes away. Like some people say that you have that mentality, like fuck that shit. I'm gonna do this, and I don't give a fuck. And because because they come from somewhere else where it's harder, you know, it's different, and it's new here, so they're gonna put their best foot forward, man. I'm telling you, and that's for anywhere. That's like there's a guy who taught at Renzo Gracie's for like 20-something, 30 years. On Gallic, he went to Puerto Rico just to concentrate on training some of his, you know, students and stuff. But the bottom line is that over there, MMA just became legal not too long ago, and it's not. I mean, you have, but like now you have places like where they can do it because you know it's not like over here when you're in the States. You can go down the block, you can go to Brooklyn, you can go to Long Island, you can go to Manhattan, and it's different. You know what I mean? And you have that's the thing, though. That's the thing, though, Bobby. We don't really have a good MMA gym in Brooklyn. So we got Brooklyn Mixed Martial Arts, but it's not. It's like really small and tiny, like everything else. I know what you're saying. And like we don't really have like a. We need like a big blockbuster like Henzo's gym in Manhattan. Yeah, because I've been there. That motherfucker is three floors. There's three floors in there. It's freaking Manhattan. huge, and we don't really have anything. I mean, I go to Long Island to train. Like I used to go to Longos. Now I go to Mutant MMA because Longos is shut down. So, like, we have plenty of boxing gyms. You get that on every block. Yeah, you have that a lot, and it's good. MMA gym. It's good. It's just more like for what. I don't know, MMA, there's just something about it that's... I have a boy, he's a pro boxer, Gio knows him, his name is Goga. And we used to go to train at the Kids and Cops gym, you know, in East New York. Right. And we were just like two white boys walking in there every day. People were like, what the fuck are these guys walking in here every fucking day? Yeah. It was Gringo, crazy, motherfuckers. You had nothing but brothers and Puerto Ricans in there. Nothing but brothers and Puerto Ricans. It was crazy. Yeah, but we usually two white boys walking in every day. Welcoming people. We usually, welcoming people and stuff like that. I think it's just it's like anything else, man. Everything is your perception. But speaking of which, Rob Font, you saw his fight the other day? Yeah, man. Performance of the night, man. Performance of the night. Yeah. Finished Moraes in round 1, man. Listen, Moraes is good. I don't know if he's been, huh? Give him to Marab, bro. Fucking let's do it. Marab will take him down, man. Roll his ass out like a carpet. Marab he's like a Georgian. He's a bulldozer. Oh man, and I don't want to say it because I know how this guy gets sometimes, but he's like a Georgian. Oh my God. I don't want to say the name. I don't want to say the name, Georgie. Smash. Khamzat Chimaev, yeah, Khamzat Chimaev. Khamzat Chimaev is a beast, man. He's a beast. For real. Yeah. But, So, Bobby, in your opinion, who is like the breakout star in 2020? Is it Chimaev or Holland? Chimaev, I was just about to say that. Holland has done way more. He done way more this year. Way more this year. And higher level guys. Way higher level guys. Way higher level. Way higher level. But remember that breakout star means star. It's not just fighter. Well, it's not just fighter, exactly. So with the backing and everything that he's getting, Chimaev's gotten a lot of backing. He gotta be the breakout star. Favorite. Gotta he's be the on breakout UFC's star. favorite list because you have to add all these things. Yeah, man. To stars like, okay, well, who has the backing? Who has the numbers? Now, don't get me wrong. What Kevin Holland's been doing,
wow. Like, and a lot of people wouldn't have thought that because they know why I used to call him Big Mouth Man, but his big mouth is big. It's not. I don't think it's that he has a big mouth. I think he just. That's part of his strength when he's in there. That's part of what gets him through whatever he needs to do. You know, just like other guys. But I think as far as breakout star, probably Khamzat Chimaev. And I want to ask you about what do you think? What do you think? Like, one of the most disappointing fight cancellations was Petr Yan versus Aljo that got canceled, but it's coming. It's coming early in 2001. And what do you think? Do you think Aljo takes it? Yes, I do. I think Aljo takes it. I mean, I want Aljo to take it wherever he wants it to go, because I think when you're dealing with, I think Petr Yan, he can fight. That's he's really good, obviously. When you're fighting somebody who's so well balanced like Aljo, there's going to be certain threats there where it may change the way he fights. It may change the way he looks at things. You're never fighting two people the same way, because you can say that, but then now you start getting taken down because Aljo's his grappling is tight, man, and his hands are. I mean, this guy I just pick him to win. I pick Aljo to win. I think all around he's more complete. The thing with Petr Yan, he's not a wrestler, and no matter how many times he goes to Dagestan and trains with his Russian comrades in Dagestan, or no matter where you go, he's not gonna beat Aljo. He's not gonna beat Aljo in wrestling, and Aljo can choke him out quite possibly as well. Rome, what do you think? Quickly, he can do it quickly. Well, I think I haven't seen a lot of. I have seen a lot of evidence of Petr Yan being very, very difficult to take down and hold down. Yeah. And, as much as I love Aljo, that's the only chance for him. He's got to take it down because he's not going to beat him standing up. Even if he level changes a lot and keeps him guessing, Petr Yan is too good of a striker and very intelligent to fall for too many of those tricks. So the only Aljo has to take him down. I haven't seen that guy taken down easily, and nobody holds him down there either. He pops back up. He's like made of rubber. So he's gotta watch out going in though. If Aljo can do that, listen, Aljo learned his lesson with that Moraes fight. He's not gonna do that. He's very intelligent. He's not gonna do the same thing again. He switched up certain things. He's gonna be looking to take him down. Yeah, I think Aljo's will take that fairly easy. But I don't think here's the thing though. Grappling wise, like clinch wise, I don't think Petr Yan has ever fought anybody as strong as Aljo physically, because Aljo is very strong. That's the thing about Aljo that people don't realize, because he's skinny and wiry. Aljo is very strong. I mean, he gives Merab run for his money, And Merab is freakishly strong. So, you can tell Merab is like a bull. Bigger, man. But Aljo is way bigger, dog. No, he's crafty. He's smart. Strong. But I think. Yeah, he's smart. He's not definitely. He's smart. But he has to. The way of victory for him is on the ground on this one. Maybe I'm wrong. As long as he wins, who cares? Just saying. That's how I see it. I think they pretty much know and going in, what this other guy's strengths are, what his weaknesses are. But it's like Georgie said. You can't replace going to train in Dagestan, because you're not those guys. He's not those guys, and he doesn't have the countless hours of repetition that Aljo has. Been doing it for years, and so he may have some defense or whatever. He will do something, but if it comes to grappling, I'm pretty sure he knows that fight's gonna be pretty much. That's not what he's gonna want to be with Aljo. Aljo's striking, he'll mix it up. I think he'll just mix it up, because if you see guys like that, and you can beat him, he's got to stay on the outside, man. Yeah, you got to just chill, just. Make it where you can. Here's the thing. Yeah. He has to be either all the way out. He has to be either all the way out or all the way in clinching. He can't be on the boxing range. No way.
I don't know if you see, but you seen like the improvements that he's made, man. With Corey Sandhagen. Yeah, I see it. Corey Sandhagen said what happened in that fight, whatever. And Corey Sandhagen is a beast, but I think it was just meant to be like that because I had seen Aljo doing things in several fights after his loss where he was just like just really great at what he does. But here's the reality though. As much as I want him to win. I want Aljo to win this fight. I'm but the reality is he's our guy. Not where he's at because he's just sitting around eating Twinkies. Here's the thing. He does his thing. As much as Aljo tops Petr in grappling, that's almost how much Petr tops Aljo in striking. That's just a fact. I mean, you can't deny it. Petr Yan's striking is amazing. No, Petr Yan's striking is good. For MMA. I've seen him do his thing. But the thing is with MMA is just the mix, the execution, the time. Yeah, absolutely. When that happens, I agree. Like with a guy like that, because you've seen some of the submissions he's had. I mean, that Aljo's had. Yes, that's what I'm saying. And they're, it varies on what he can do, and he does it extremely well against guys that are really top dogs in grappling and everything else, and striking too. So I think that he has I don't know, you want to say graduated to the next level. Do you think Petr Yan got a chance of knocking Aljo out? Yes. Does Aljo got a chance of choking out or submitting Petr Yan? Yes. Now look at it this way: if it goes all 5 rounds, who do you got on points? Who's got the better gas tank? I have no freaking idea. No, that's why it's Aljo. I'm gonna go with Aljo on that. Well, Aljo got no Marab anymore. Training, you know what I'm saying? Like, you need the Marab. Now he's in Vegas, though. He's got a lot of bodies. He's got a lot of bodies in Vegas. Yeah, but no, he's experienced enough to know how to fight the championship rounds. It's not going to be a problem. But it's a fight, man. Who knows what's going to do? They're both very good. Aljo never been 5 rounds, dog. Aljo never been 5 rounds. I know Aljo's first 5 rounds. I'll tell you this. But I think I'm saying he knows how to fight 5 rounds. Oh, hell yeah. And I think so. And also, here's the thing. I think this is gonna be it's gonna be a very good fight, and it's gonna be the toughest fight of both their careers. Right. I don't think it's gonna end quick. I think it's gonna be an absolute dog-out war, and I think it's gonna be they're gonna come out with some bruises after this one. That's what I think. I can't wait when you have 2 top-level guys like that. Yeah. Yo, Bobby, we gotta let you go, brother, because we gotta end the show, and we gotta do it in Georgian. But listen, be ready, man. We're gonna call you, man. We're gonna call you on this show. You're gonna be like a Ray Longo minute with Bobby Vazquez. You know what I'm saying? Right, we can do that. We got the. Right. Yeah, I still have my certification training stuff. That I didn't mention that earlier. Yo, we'll talk, man, and blessings to you. And wait, before you go, you gotta say, Sakartvelos gaumardjos. What? Sakartvelos gaumardjos. God bless Georgia. God bless Georgia. Say Sakartvelos gaumardjos. Hi, Bobby. Thanks for coming, man. Thanks for coming. I will talk Bobby, next time. Let's stay in touch. Right. Let's stay in touch, brother. man. Yeah, absolutely. Okay. I'm gonna put you right bye. there. ეს იყო ჩვენი მეგობარი, როგორც თქვით, MMA, Super MMA-ის მოყვარული და თვითონ ტრენერი არის, ამერიკაში, ნიუ-იორკში ცხოვრობს, Queens-ში. შენგან შორს არ არის, ხო, ძალიან რომი და მეთქი გაიცნობენ ერთმანეთს და inputs, ანუ თავის აზრებს გაიზიარებს, როგორც ეხა არაქართველი რა ჩვენთან და ეხა მაყურებელ შეიძლება ვინც ინგლისური არ იცოდა, 1-2 სიტყვით თქვი, აბა რა თქვა, რომი? 1-2 სიტყვით ის თქვა, რომ ქართველებსა ძალიან მაგარი მოჩხურები ყავთო, ძალიან გვაქო და მე ეგ ადრესს მithქვამს და ყუსუ ვეუნები და ვქადაგებ ამას ყველგან, სადაც მივდივარ, რომ მერაბის შემდეგ მერაბა იმდენად გაიტანა ნიუ-იორკში ჩვენი სახელი, როგორც ქართველი მებრძოლების სახელი. ეხა იქით სხვაგან რა ხდება არ ვიცი,
აი კერძოდ ნიუ-იორკში მერაბა იმ ხელაზე გაკაჩა ქართული მებრძოლების სახელი და იმდენად ის გახადა პრესტიჟული, რომ ნუ ნიუ-იორკში ცუდად დარბაზია MMA-ის, ყველგან იცნობენ ქართველებს. და ნუ პირველ რიგში მერაბის დამსახურება, მერაბის დროს უფრო გასკდა ეგ ყველაფერი. მე რომ მივედი დარბაზში და რო უთხარი რომ ქართველი ვარ მეთქი, მარტო მაგიტო დამიწყეს რაღაც პატივისცემით ერთი მოვიდა და he's a Merabiano ეუნება რა, Georgiano კი არა, he's a Merabiano ეუნება რა, ჩემზე რა. და ეგ თქვა, ეგ იყო და მეორე ის ვისაუბრეთ იმაზე, რა ქვია. Aljamain's მომავალ ჩხუბზე, ნუ რა თქმა უნდა, წინასწარ კაცი შულმარიც რა მოხდება და ის თქვით, რასაც ვფიქრობთ, რომ ზუსტად არ ვიცით, ნახოთ და ერთი სული გვაქვს ყველას ამ ჩხუბამდე. და კიდე აღმოგვეშთა საერთო ნაცნობი ბრუკლინში, რომელიც ასევე ლონგოსთან ვარჯიშობს, Manimal. აი ეგ არის ვერა როგორი მასტია, იცი, აი პრიკოლი რასაც ქვია. ყველანაირად ერთხელ ვარჯიშობთ რა ბიჭო, კურიოზი გითხრა, ვარჯიშობთ და შავი ზანგები ხო იცი ჰუდ და რაღაც ცუდი უბნებიდან რაღაცნაირ მოდიან და ეს ბრუკლინელია და თეთკანიანს ეჭიდაობას შავი რა ჯიუჯიტსუში და ეს ზემოდან დაახტა თეთკანიანი და მე ამან გადმოატრიალა და რაღაც და ეს მივიდა და that's it brother, they don't know what we go through რა ეუბნება ვიტო მე შენიანი ვარ მე შავი ვარ რა ამა თუ რა იციან რომ ჩვენ რა გვაქვს გავლილი ვარ წვალებაო ეგე და ეკაიფა რა ძალიან მაგარი ესეთი ხუმარა მასტია სუხუმრობს რა. კაი ადამიანია ძალიან. სხვათა შორის Manimal არის, მე მგონი ერთ-ერთი თუ ერთადერთი მოჩხუბარია, რომელსაც 3-10 წელში აქვს ნაჩხუბი, 90-იანებში იჩხუბა, 2000-იანებში იჩხუბა და 2010-იანებში იჩხუბა. ხო, ძალიან დიდი იყო. მეც რა შავი კამარი, მეც რა ბევრი დაიკლო, მაგის სურათი მაქვს დანახი. რაც მაგან გააკეთა ტრანსფორმაცია და მოსაწევს კი, ეგ ხო, ყოველთვის მაღლა არის, მაღლა. სიგარეტი. მაგრამ ძალიან მაგარი ინსტრუქტორია მაგის კლასებში, რომ ვიმოშვებოდი, ვიღებდი მონაწილეობას, გასაგებად და ძალიან სერიოზულად ეპყრობა საქმეს. Manimal is an animal. Shout out to the Manimal. Shout out to Manimal, yeah. რომი სანამ დავხურავთ, we have to finish very quickly. Tybura, Polish Power, Tybura versus Hardy. Greg Hardy's პირველი ფინიში დამარცხება მეორე რაუნდში. პირველ რაუნდში Hardy აჩვენა ძალიან კარგი კლასი აჩვენა ფეხზე Hardy-ს, მაგრამ მეორე რაუნდში ground-ზე მიწაზე აჩვენა აი 0. რას ფიქრობ? ჯერ იქიდან დავიწყოთ, რომ ეგრე ძალიან კაიხანია ვიღაცის დამარცხება არ გამხარებია და არ მიხარია ხოლმე საერთოდ მე არ ვიძახი ეგეთ რაღაც და არ გულმოშ არ მინდა რომ მე ნახო გათიშული რაღაც აეტკინონ რაღაცა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მე თვითონაც რომ რაღაც დონეზე შემიგძვნია ეგ რა ტკივილია ეგ მაგ სპორტში ყოფნა არავის არ უსურვებ მაგას, მაგრამ ეს ადამიანი არის არ არის კაი ადამიანი რა. არ არის კაი ადამიანი და ყველას აბსოლუტურად ყველას ექსპერტებს, ტრენერებს, სპორტსმენებს, ფანებს ყველას უნდა რომ აი ეს გვენახა. და ვნახეთ კიდევაც. იმიტომ რომ არ არის კაი ადამიანი კიდევ ერთხელ ვიტყვი. Backgrounds გაიცანით, თვითონ Google-ი არსებობს და ნახავთ. რაც შეეხება თვითონ ბრძოლას, დგომში ნიჭიერი ათლეტია ვაზია ლაპარაკი. დგომში ძალიან ძლიერი იყო, მაგრამ მაგას აქვს ასთმა. და დიდი ხანი ვერ ჩხუბობს რა, ეგრევე ეკეტება ფილტვები და როგორც გამოჩნდა ეს ყველა თქვა რომ ისო ჯიუჯიტსუს და გრეპლინგის მხრივ საერთოდ ნულიაო და არაფერი შეიძლება ეგრეც არის, მაგრამ კიდე შეიძლება რა არის, იცი? როცა დაღლილი ხარ, მით უმეტეს როცა ასთმა გაქვს და უკვე შეკრული გაქვს თელი ფილტვები, რაც არ უნდა მაგარი შავი კამარი რო იყოს უმფლად, ხო? როცა ვერ სუნთქავ ვერც ერთ ტვინს უკვე აღარ ემორჩილება სხეული და ვერაფერს იზამ. შეიძლება ეგ იყოს. შეიძლება მთლად ეგრესანი არა ჯუჯი, მაგრამ ეს შეხედვით ეგრე ჩანდა რა, რომ ტიპი არაფერს აზზე არაა ვაფშე გრეპლინგში რა. და მოხდა ის რაც მოხდა ბოლოს დგომში კარგად ჩხუბობდა, მაგრამ როგორც კი ცოტა ენერგია გამოელია და პარტერში გადაიყვანა მოწინააღმდეგემ, ესე ვთქვათ, აი დედაჩემს აიოვანზე გაქონდა ბავშვობაში
და ხო ბერტყავდა ბალიშებს რა. და ეგრე დაბერტყეს რასაც ქვია რა. Alright brother. არქით თუ დასრულდა ჩვენი მე-20 სერია, მე-20 ჩაწერა, შემდეგ კვირაში მე და რომი და ჯორჯ ადამია კიდე ერთხელ საახალწლო შოუს ჩავწერთ და ვისაუბრებთ ქართველ მებრძოლეებზე, ქართულ ჩხუბებზე და მაქამდე დროებით გემშვიდობებით. Fight Hub Georgia. Big up Sanzona. Respect yourself, Batman. Leave me hanging, boy. Across the neck, so you could have popped that. Beautiful. That's what I'm talking about. This was his big mistake. Fight Pod Georgia.